Cartuli media, realoba, dam tavari gamuțoiobi. Am să gîndesc de sala paracot, trei jurnaliste, bi, are să am tavarbo sectoris, armamadgenlebi, da diplomate, bi, șai gribne. Și hodrism, tavari tema, cartul telecompanie, și poldros, gami tare bulimolul nevego. Vedeți, armamadgenlebi, tahul de bine. Rom, șai sam ușa obelia, concretului mecanismi, romelic, sari dar ce o da mugi de bobis, garanti ihneba. Mișa pe ihrișul imogi robate dalebs. Media pluralismi შესაძლოა საფრთხის ქვეშ დადგეს ამ თემაზე 3 საათის განმავლობაში ჟურნალისტები არასამთავრობო სექტორისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები მსჯელობდნენ. Შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ტელეკომპანია იმედში საზოგადოებრივ პოლიტიკური ток-შოუების დახურვა გახდა. Მე რომ დავებარებინე ჩემი ტელევიზიის ხელმძღვანელობას ერთხელ მაინც ჩემი მუშაობის განმავლობაში და ვინმე ეთქვა რომ ჩვენ გვჭირდება სხვა ტიპის ფორმატი რა საკვირველია მე ან გადავეწყობოდი თუ იქნებოდა ეს მისაღები ან წამოვიდოდი იმედში ток-შოუების დახურვის გადაწყვეტილებაზე დღეს პირველი განცხადება კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის წარმომადგენლებმა. გვალი მაგიდის ფორმატში გააკეთეს. მათი თქმით, კომისია ტელევიზიაში ток-შოუების დახურვის შესახებ წინასწარ ინფორმირებული არ ყოფილა. დოკუმენტებში, რომელიც გამოგზავნილი არის 29 თვალსფერი ივლისს, არანაირ რაიმე ცვლილებაზე, არანაირ რაიმე რეორგანიზაციაზე ან რებრენდინგზე პროგრამების იქ საუბარი არ იყო. მაუწყებლის პირობიდან ის საერთოდ მაუწყებელია, მას აქვს ვალდებულება საზოგადოებრივი პოლიტიკური ток-შოუები კონდეს ეთერში და ის ასრაფ თუნა აღადგინოს მოკლევადებში. ხელისუფლებისგან პოლიტიკურ ზეწოლაზე დღეს რუსთავიორის გენერალური დირექტორი საუბრობდა. ნიკა გვარამიამ ღიად დაასახელა პოლიტიკური პარტიები, რომელთა მიმართაც სამაუწყებლო კომპანიას სიმპათიები აქვს. ესეთი პოლიტიკური ძალა არის სამი: ნაციონალური მოძრაობა ირაკლი ალასანია და მესამე საქართველოს პრეზიდენტი. ის რომ რუსთავიორი იყო კრიტიკული, არ იყო კრიტიკული ნაციონალური მოძრაობის მიმართ, რა თქმა უნდა, იყო შეცდომა და ჩვენ არ ვაპირებთ ამგვარი შეცდომების გამეორებას მომავალში. Რა მიზეზით შეიძლება დაიხუროს პოლიტიკური ток-შოუ საზოგადოებრივ მაუწყებელზე, არქის წარმომადგენლები ამ საკითხს საჯაროდ შეხვედრაზე არკვევდნენ. Politicuri partiis cevris meugle ar შეიძლება იყოს პოლიტიკური ток-შოუ წამყვანი. Ეგეთი რამე არ სადარწერია და ვერაფერს ვერ გადმომიგზავნი მსგავს. თანამშრომლები არ უნდა გააშუქონ ოჯახის წევრების და ახლონდაცვების საქმიანობა. Ეს ნიშნავს რომ სუბიექტებს გაუშვეთ ლეგიტიმური კითხვა იმასთან დაკავშირებით რამდენად ობიექტურია ესა თუ ის წამყვანი. Tu პირველი არხის შემთხვევაში პრეტენზია ტელეწამყვანს აქვს მენეჯმენტთან, ტელეკომპანია მაესტროს შემთხვევაში ეს პირიქითაა. Აი, ვახოსანაია ესწრება აქ ეხა და მე მინდა მას ვკითხო. აი ეხა მითხრას ამწუთას თქვენს წინაშე ერთი ფაქტი, როდესაც რამეთი მისი სარედაქციო დამოუკიდებლობა შეილახა მაესტროზე ყოფნის დროს. მითხარით, როგორ ემთხვევა ერთმანეთს, როდესაც ჩემი გადაცემა იხურება, როდესაც 20 ადამიანი იძულებულია წამოვიდეს იმ სამსახურიდან, როდესაც რატოა იძულებული? ვინა იძულა? Ну, რავი, ჩა თავისი წამოვიდნენ მუშაობა. Ვინა იძულა? გეკითხებით, მითხარით და კი ბეტონო, პრობლემა არ არის. Ამ სიტუაცია, როდესაც იქ მუშაობა იყო შეუძლებელი. შეხვედრა ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ინიციატივით გაიმართა, რომლის ხელმძღვანელმაც მოგვიანებით აღნიშნა, რომ მედია სარედაქციო პოლიტიკაში მოსალოდნელ ჩარევაზე უკვე ღია წუხილებს გამოთქვამს. Გარკვეული შეშფოთება უკვე ჩანდა იმის თაობაზე, რომ შესაძლოა ქვეყანაში იწყებოდეს კვლავ ზეწოლის მცდელობა მედიაზე. ბიზნესისთვის რასაც ქვია, არავის ტელევიზია არ აქვს. ყველას აქვს რაღაც გარკვეული ინტერესი. დიდწილად ეს არის პოლიტიკური ინტერესი და ბიზნეს ინტერესი ირიბად. იმიტომ რომ თუ რაღაც ნუ განსაკუთრებულად რომ იდეალისტი არ არის, არავინ არ კიდევს ამ საქმეს ხელს. შეხვედრის დასრულების შემდეგ მედიის წარმომადგენლები კიდევ ერთ საკითხზე შეთანხმდნენ. აუცილებელია ქმედითი ბერკეტების შექმნა, რომლითაც ყველა მაუწყებელი ზეწოლისგან თავის არიდებას შეძლებს.